იუნესკოს ნუსხაში, არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში ქართული ხორბლის კულტურა შედის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი და ჩვენ ახლა გვინდა გავაგრძელოთ ხორბლის მნიშვნელობაზე საუბარი ჩვენ სტუმართან ერთად, თუმცა ეს არ იქნება ერთადერთი თემა და საკითხი, რომელზეც ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან და ჩვენი სტუმარია სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის დირექტორი ბატონი ლევან უჯმაჯულიძე, რომელთან ერთადაც ვაგრძელებთ საუბარს ბევრ საინტერესო თემაზე. მშვიდობის. მოგესალმებით. უნდა დავიწყოთ მე მგონი ხო? რა თქმა უნდა, დავიწყოთ პირველ რიგში იმ მნიშვნელოვანი ამბით, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი. მოდი პირველ რიგში რომ გვითხრათ, რატომ დაიმსახურა ქართულმა ხორბალმა ეს აღიარება? შუა მშვიდობის, მართლაც მნიშვნელოვანია ის წინასწარი გადაწყვეტილება, დადებითი რეკომენდაცია, რომელიც გასცა ნომინაციების მიმნიჭებელმა, ასე ვთქვათ, საბჭომ. ქართული ხორბლის კულტურის, ტრადიციების და მისი ღირებულებების აღიარებასთან დაკავშირებით ქართული ხორბალი უდავოდ იმსახურებს ამ ნომინაციაში, ასე ვთქვათ, წარდგენას და შეტანას გამომდინარე იმ უნიკალური ნიშანთვისებებისა, რომელიც გააჩნია ქართული ხორბლის ენდემურ სახეობებსა და ჯიშებს. საქართველო მოგეხსენებათ ვაზთან ერთად გახლავთ სამშობლო გადაუჭარბებლად კულტურული პურის ხორბლის წარმოშობისა და კიდევ ერთხელ განვმეორდები, 20 სახეობიდან 14 სახეობა არის ქართული, მათ შორის 5 ენდემური სახეობა, ეს სახეობებია, რომელიც მონაწილეობას ღებულობს ზოგადად მსოფლიოში შექმნილი ახალი სელექციური ჯიშების პროცესში. ეს დღემდე არის შემორჩენილი ხუთი თქვენ რაზეც უმნიშვნელოვანესი არის სწორედ ის, რომ ეს არ არის წყვეტილი ისტორია. მოდის ქართული ხორბალი ქართულ ხალხთან ერთად, იმ ჩვენს დიდ წინაპრებთან ერთად, რომელთა ისტორია 10,000-ზე მეტ წელს ითვლის და მთავარი ის არის, რომ აღდგენილია ყველა ის უძველესი სახეობები და ადგილობრივი ჯიშები, შენარჩუნებულია გენეტიკურ ბანკში, რაც უმნიშვნელოვანესია მათი ხანგრძლივი კონსერვაციისათვის და რაც მთავარია, მასობრივად ვრცელდება საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში, მათ შორის მაღალმთიან რეგიონებში, ფერმერულ ნაკვეთებზე და უკვე ბოლო წლებია ასეულ ჰექტრებზე ითასება ქართული ხორბლის ენდემური სახეობები და ადგილობრივი ჯიშები. მათი მნიშვნელობა არის უდიდესი როგორც საქართველოსთვის, ასევე როგორც აღვნიშნეთ უცხოელებისათვის, გამომდინარე იმ ნიშანთვისებებისა, რომლის მატარებელია ზოგადად ქართული ხორბლის ენდემური სახეობები და ჯიშები ეს არის გამძლეობა მავნებლებისა და დაავადებების მიმართ და ის განსაკუთრებული ნუტრიციული მახასიათებლები, რომელიც არის საწინდარი ჯანმრთელობისა და ასევე მას აქვს ძალიან დიდი დატვირთვა ზოგადად მოხმარების თვალსაზრისით და სწორედ ამ მიმართულებით. ანუ სასარგებლო არის გაცილებით. ყველა ჯიშს აქვს თავისი დამახასიათებელი მახასიათებლები, რომლითაც გამორჩეულია ის იმ ჯიშებისაგან, რომელიც აღიარებულია მსოფლიოში. ეს არის ვიტამინების, ცილების, ნარსიწყლების შემცველობა. ერთ-ერთი სახეობა ზოგადად გვაწაზანდური, რომელიც საერთოდ უგლუტენოა და მოგეხსენებათ, გლუტენის პრობლემა აწუხებს ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დიდ ნაწილს სამწუხაროდ. გამომდინარე აქედან, აი ამ ჯიშების და არა მარტო გვაწაზანდური, ასევე სხვა სახეობები და ადგილობრივი ჯიშები სწორედ შემცველია იმ სასარგებლო ნივთიერებებისა, რომელიც აგრეთვე მნიშვნელოვანია ერთიანი ჯანმრთელობისათვის და მას აქვს ამასთანავე სასურსათო უსაფრთხოებისათვის განსაკუთრებული დატვირთვა. და მაზე არის დაფუძნებული. თავზე იწერთ ქართველებიო და ნუ ეს ხომ ფაქტია, რომ ასეთი უნიკალური სახეობები არსებობს ხორბლის. არაფერს ჩვენ თავზე არ ვიწერთ, ეს არის ფაქტი, ეს არის ქართული ხორბლის კულტურა, რომელზედაც დაშენებულია შემდეგ ის ტრადიციები და რიტუალები, რომელიც სწორედ ამ კუთხით იქნა წარდგენილი იმ ნომინაციაზე, რომელსაც დეკემბრის თვეში სამთავრობოთაშორისი კომისიის საბჭო დადებით გადაწყვეტილების სახით ასახავს. ქალაქ დელიში, კი ბატონო, ბატონო ლევან, ჩვენ სანამ ვისაუბრებთ, მე კითხვა გამიჩნდა კონკრეტულად რომელი ჯიშები აღდგა, თუმცა იქამდე მინდა რომ მაყურებელს სიუჟეტი ვაჩვენოთ, მარცვლეული კულტურების კვლევა და ქართული ხორბლის მემკვიდრეობა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის. სიუჟეტი გვაქვს მომზადებული სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრზე, რომელიც უკვე 10 წელია, რაც აგრარული მეცნიერების ძირითად საყრდენს წარმოადგენს საქართველოში. ცენტრი აერთიანებს. აჩვენებს 18 სამეცნიერო მიმართულებას. დღეს გაგაცნობთ ორი მიმართულების ყველაზე ახალგაზრდა ხელმძღვანელებს, რომლებსაც ჩვენი ჟურნალისტი ნინო მაჭარაშვილი ესაუბრა. საქართველო ძალიან მდიდარია ნიადაგური საფარით. ჩვენ გვაქვს ყველა ის ნიადაგური ტიპი, რომელიც გავრცელებულია ევროპაში და მათ შორის გვაქვს ისეთი ტიპებიც, რომლებიც ევროპაში არ არის. რაც რა თქმა უნდა განსაკუთრებულ მრავალფეროვნებას ძენს საქართველოს ნიადაგებს. ჩვენ ვქმნით ციფრულ ლუკებს და ეს ციფრული ლუკები ხელმისაწვდომია ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, მათ შორის რა თქმა უნდა ფერმერებისთვისაც და მათ შეუძლიათ წინასწარ შეაფასონ რა შეიძლება ელოდონ მის ნაკვეთში, ანუ იმ ფართობებზე რა ტიპის, რა მახასიათებლების ნიადაგი შეიძლება დახვდეთ. ანუ ნიადაგის კვლევა საჭიროა სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის დაწყებამდეც, რომ ჩვენ სწორად განვსაზღვროთ. ერთია რა თქმა უნდა ზოგადი მონაცემები, როგორც აღნიშნე, რომელიც შეგვიძლია პირდაპირ აიღონ ჩვენი უკვე არსებული მზა რუკების მიხედვით, მაგრამ მის კონკრეტულ ნაკვეთში შეიძლება იყოს განსხვავებული მდგომარეობა, რადგან ასეთი დეტალური რუკები რა თქმა უნდა ჯერჯერობით არ გვაქვს, არ ჩვენ და არც მსოფლიოში იშვიათია ასეთი ქვეყანა, სადაც ძალიან დეტალური შეიძლება იყოს მონაცემები. ამიტომ მისი ნაკვეთის მდგომარეობის შეფასება არის გადამწყვეტი, რომ გადაწყვეტილება სწორად იყოს განსაზღვრული, რა საჭიროება არის კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ შემდგომ უკვე კონკრეტული ვთქვათ, მრავალწლოვანი წვანი კულტურის გაშენების შემდეგაც პერიოდულად აუცილებელია მონიტორინგი. ლაბორატორიაში მოხვდება ნიადაგი, ხდება მისი მომზადება საანალიზოდ, გასუფთავება მინარევებისგან, ანუ არანიადაგური ნაწილისგან, ქვები, ფესვები და ასე შემდეგ. და შემდგომ გამოშრება, დამუშავდება, გაიცრება, იმის მიხედვით რა მეთოდი გვჭირდება რომ გამოვიყენოთ. ყველა მეთოდს აქვს თავისი მოთხოვნა, ლაბორატორიულ მეთოდს და შესაბამისად ხდება მისი მომზადება კონკრეტული კვლევის მიზნებიდან გამომდინარე. ფაოს მიერ 2020 წელს ჩატარებული მსგავსი პროფესიული ტესტირების შედეგად ჩვენ ვაჩვენეთ ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი მსოფლიოში, ანუ 100 ლაბორატორიას შორის 20 საუკეთესოში მოხვდით, რაც ჩვენნაირი პატარა ქვეყნისთვის მით უმეტეს, როცა დამწყებ ლაბორატორიად ითვლები, ძალიან კარგი შედეგი შეიძლება იყოს. ჩართული ვართ ყველა იმ ინიციატივაში, რაც ფაოს აქვს. ეს არის როგორც ლაბორატორიული კვლევის მიმართულებით, ისე ნიადაგის ციფრული კარტოგრაფირების და მონაცემთა ბაზების შექმნის მიმართულებითაც. ანუ ამ ორივე მიმართულებას, ასე ვთქვათ, ვავითარებთ საქართველოში იმ საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, რაც დღეს აღიარებულია და მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, თანხმდება, რომ აი ასე უნდა მოხდეს ნიადაგის კვლევა და ამ ფორმით უნდა მოხდეს ამ შედეგების წარმოჩენა რუკების სახით. მე ვენახეობა მეღვინეობის ფაკულტეტზე, ჩავაბარე 2013 წელს. აღმოვაჩინე, რომ პაპაჩემს ჰქონდა ძალიან დიდი სურვილი და ისტორია მევენახეობასთან დაკავშირებით და ამან გარკვეულწილად მოტივაცია მომცა, რომ დამეწყო სწავლა. რაც შეეხება დროთა განმავლობაში, ჩემი ლექტორების ჩართულობით დავიწყე მუშაობა ლაბორატორიაში, რომელიც პირდაპირ კავშირში ესე არ არის მხოლოდ და მხოლოდ მევენახეობასთან და მოიცავს ბიოტექნოლოგიასაც, მაგრამ ორ ჩემთვის მნიშვნელოვან სფეროს აერთიანებს. მე ვარ ახლა 29 წლის, მე მგონი აღარც ძალიან პატარა აღარ ვარ, მაგრამ მაინც ახალგაზრდა მეცნიერებში ვითვლები. ეს დიდი პასუხისმგებლობა არის, იმიტომ რომ მაქვს ჩემ სტუდენტებთან შეღება, რომლებიც ჩემზე პატარები არიან და ვცდილობ მათ ვაჩვენო რამხელა მოტივაცია ან საქმის სიყვარული შეიძლება ქონდეს დარგის მიმართ, რაც ერთ-ერთი საპასუხისმგებლო წერტილი არის. საქართველო არის ვაჟისა და ღვინის სამშობლო, რაც რაღა თქმა უნდა ორმხრივად ზრდის იმ პასუხისმგებლობას, რომელიც მაქვს ქართველი ხალხის, მევენახეობისა თუ ზოგადად სფეროს წინაშე. ფერმერებთან, გარდა იმისა, რომ შეხება გვაქვს მევენახეობის მხრივ და მათ ვუზიარებთ ცოდნას, ვთქვათ, მწვანე ოპერაციებზე, სხვლაზე, ვაზისმავნებელ დაავადებებზე, ასევე in vitro ლაბორატორიის გავლით ჩვენ ვცდილობთ ფერმერს ავუხსნათ, რა მნიშვნელობა გააჩნია საწყის ეტაპზევე უვირუსო ჯანსაღ სარგავ მასალას იმისთვის, რომ მათ შეძლონ მაღალხარისხიანი ერთწლიანი მოსავლის მიღება და ზოგადად მცენარის დიდ ხანს ყოფნა ვენახში იქნება თუ ეს სხვა ნარგაობაში, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. რაც შეეხება მცენარის in vitro გამრავლებას და იმ სპეციფიკაციებს, რომელიც ჩვენ საქმეს ახასიათებს, რომ წარმოიდგინოთ მარტივად, ეს არის მცენარის ერთი პატარა უჯრედიდან მთლიანი მცენარის მიღება ორგანოგენეზზე დაყრდნობით. ჩვენ რაც გვაქვს ლაბორატორიაში საშუალება არის ის, რომ ასეპტიკურ გარემო პირობებში მივიღოთ ჯიშურად წმინდა ვირუსებისაგან და სხვადასხვა ფიტოსანიტარული პრობლემებისაგან თავისუფალი მასალა, რომელიც შემდგომ ეტაპზე გამოდგება როგორც სარგავი მასალის ან სათესლე მასალის სახით. ჩემი საქმის ყველაზე საინტერესო და სასიამოვნო ნაწილი ვიტყოდი არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქმე იწყება ლაბორატორიაში, გვაქვს უამრავ ქიმიურ ნაერთთან შეხება, არის საკმაოდ ისეთი ჩაკეტილი და ასეპტიკური სივრცე, ბოლოს ყოველთვის ვიცით, რომ პრაქტიკული დანიშნულება არის ის, რომ ფერმერებს შევუწყოთ ხელი. მიმაჩნია, რომ მხოლოდ და მხოლოდ მეცნიერება, რომელიც კედლებში დარჩება ან ლაბორატორიაში, არ არის გამართლებული და ძალიან დიდი მოტივაციაა ჩემთვის იმის ცოდნა, რომ ეტაპობრივად სანერგე სისტემებს თუ უშუალოდ ფერმერებს ან მევენახეებს ხელს ვუწყობთ, რომ წვდომა ქონდეთ ჯანსაღ, უვირუსო სარგავ თუ სათესლ მასალაზე, რაც ყველაზე მთავარი მოტივატორია ჩემ საქმეში. ბატონო ლევან, სიუჟეტის წარდგენამდე აი ეს კითხვა მქონდა, რომ რა ჯიშები არის აღდგენილი ჯიღაუროს ბაზაზე და ზოგადად რა მნიშვნელობის მატარებელია, მე როგორც ვიცი, საბოლოო მიზანი არის მასშტაბურობის შეძენა, ხო, წარმოების ამ ჯიშების განვითარების, მოყვანის და ასე შემდეგ. ბუნებრივია, ერთის მხრივ უმნიშვნელოვანესია ზოგადად მცენარეთა გენეტიკური რესურსების დაცვა და არა მარტო მცენარეთა. მე ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, რომ ცენტრი ასევე დაკავებული არის შინაური ცხოველების, ფრინველების, სასარგებლო სასოფლო სამეურნეო მწერების, როგორც არის ფუტკარი და თუთის აბრეშუმხვევი, მათი აღდგენით. ეს ყველაფერი ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, არის შემადგენელი ნაწილი გენეტიკური რესურსების დაცვისა, მაგრამ უმთავრესი გახლავთ, რომ ყველა აღდგენილი სახეობა და ჯიში თამამად მიდის უკვე ფერმერულ მეურნეობებში, ხდება მათი გავრცელება. რაც შეეხება ზოგადად ჯიღაურას, ჯიღაურაში ქართული ვაზის 1000-მდე ნიმუში არის მოძიებული. ჩვენ 525 ჯიში გვაქვს, ასე არის აღწერილი, მაგრამ ნიმუშთა რაოდენობა უფრო მეტია იმდენად, რამდენადაც იქ არის კლონები, ახალსელექციული ჯიშები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ურთულესი გზა გაიარა ქართული ვაზის ჯიშებმა, სანამ მოვიდოდა ჯიღაურამდე, მაგრამ დღესდღეობით ის საიმედო ხელშია. განხორციელდა მათი მოლეკულური გენეტიკური მახასიათებლების კვლევა, შეტანილია საერთაშორისო კატალოგში და რაც მთავარია, ისწავლება მათი ენოლოგიური მახასიათებლები და ხდება პრაქტიკაში დამკვიდრება. უკვე რეგიონები აღარ არის წარმოდგენილი ორი-სამი მთავარი ჯიშით. ეს აღდგენილი უნიკალური ჯიშები თანდათანობით ადგილს იკავებს, როგორც კახეთში, ასევე იმერეთში, სამეგრელოში, გურიაში, სამცხე-ჯავახეთში, აჭარაში, რაჭა-ლეჩხუმში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარდა ვაზისა, ჯიღაურაში ასევე 400-მდე ხეხილოვანი კულტურების ჯიშები და სახეობებია წარმოდგენილი და უმნიშვნელოვანესი მიმართულება აგროსატყეო კულტურების. ჯიღაურას გარდა გვაქვს ჩვენ მეორე, არც თუ ისე, უფრო სწორად არანაკლებ უმნიშვნელოვანესი ცენტრი, წილკნის ბაზა, სადაც მიმდინარეობს ბოსტნეული და ბაღჩეული კულტურების აღდგენა და მოძიებულია ყველა ის უძველესი ჯიშები, რომლებიც გადაშენების პირას იყო. მისული კეთდება და ტარდება პირველადი მეთესლეობა, რაც არის უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ მივაწოდოთ საწყისი მასალა იმ მეურნეობებს, რომლებიც დაკავებული არიან თესლის წარმოებით და შემდეგ უკვე სერტიფიცირება, რომელიც აუცილებელია ქვეყნისათვის და სწორედ სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ახორციელებს ქვეყანაში სერტიფიცირებას და სერტიფიცირებული როგორც სანერგე მასალის, ასევე სათესლე მასალის ბაზარზე განთავსებას, მიკვლევადი ჯიშები მიდის უკვე ფერმერებში და ხდება მასიურად. ხორბლის შემთხვევაში ასეულ გექტრობით ითესება სამცხე-ჯავახეთში, აქ ერთ-ერთი ცნობილი პროექტი კავკასიის გარემოს დაცვითი ცენტრის მიერ ხორციელდება. ასევე არის საქართველოს სხვა რეგიონებში, ყველა კულტურასთან მიმართებაში, როგორც მცენარეული კულტურები, ასევე შინაური ცხოველები და სასოფლო სამეურნეო სასარგებლო მწერები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან. ეს ყველაფერი იმისთვის ხდება, რომ შემდეგ უკვე დახლზე ან სუფრასთან ჩვენ ის პროდუქტი ვნახოთ, რომელიც. საუკუნეების წინ იყო ხოლმე ოჯახებში, ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები და აი თამთა, რაზეც ვსაუბრობდით, ორი მთავარი რამ. ხორბალი, რითაც კეთდება უნიკალური პური და ვაზი, რომლისგანაც კეთდება ღვინო. ეს ორი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ორი მთავარი რამ, რაც ჩვენი იდენტობის და კულტურის ნაწილი არის, კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორი ლევან უჯმაჯურიძე იყო მადლობა თქვენ ჩვენთან სტუმრად.